ქართულ ოცნებას მხარს? იმიტომ რომ ხედავ ცოტა უკეთესობას ბატონო ჩემო და იმედი გვაქვს რომ გამართებს ეს საუბრობა და იმიტომ ქართული ოცნების მიღწევების შესახებ რომ გითხრათ. ისევებზე რა ვიცი ახლა რა გითხრა. უკეთესობისგან იხრება მას ხედავ და შეიძლება დაგგზავნოს ამ თავროს. იმიტომ რომ წინ სვას გრძნობთ და აი შეგიძლიათ მიღწევებზე ვესაუბროთ. ძალიან ბევრი მიღწევებზე შემიძლია ვისაუბროთ. თუნდაც საბავშვო ბაღი უფასო რომ გახდა, წელშემიშვილი სკოლაში მიდის უფასო. სახელმძღვანელოები მომწონს ამაცი პოლიტიკა და მომწონს ყველაფერი. მიღწევებზე შეგიძლიათ ისაუბროთ. რაც დაგვიდა ყველა თითქოს ყველაფერი გააკეთეს, დარჩათ ბევრი გასაკეთებელი, მეგდება რომ ისიც გაკეთდება. მაგობრივი ვარ ყველაფრით, რა ვიცი. შეგიძლიათ მიღწევებზე ვისაუბროთ. კი, ბევრი გაკეთდა, გასაკეთებელიც ბევრია, მაგრამ მოესწრება ყველაფერს. ყველაფერი ერთდროულად ვერ გაკეთდება და დაუჭიროთ ყველა მეცხვარის ხარს. ხარი ამოუდგეთ ერთმანეთს ხარში და ყველაფერი გაკეთდება. რა ვიცი, რატო უჭერდა თუ ხალხს დაეხმარება, რასაც შეგვიდა გააკეთებს. აი გლეხმა ცოტა რო ისუნთქოს, იმას რო გააკეთებს, ჩვენთვის ის ძალიან დიდი მიღწევა იქნება. მართლა დაუჭიროთ, იმედებიც ვართ. იქნება რამე 4 წელიწადში რა უნდა იქნეს ისეთი რაღაც რაღაცები არის და კიდევ ველოდებით უკეთესობას. რატო უჭერ შულო და გეტყვი ახლა. იმან სული ამოუთქვა, სული ამოასკვევია ქართულ ხალხს. ჩვენ იყავით რეჟიმის ცხოვრებაში. ხო და ახლა მოგვეცა სათავისუფლო და ვართ ჩვენებრივად ვიწებ ცხოვრება. ქართული ოცნების მიღწევების შესახებ რომ გითხრათ? მიღწევები რა არის ახლა სოფლის მეურნეობის დარგში? დაგვეხმარა დიდი ხელი გაგვიწვა და ბატონო ჩემო სოფლის მეურნეობის განვითარებაში კერძო მესაკუთრეებს და მოსახლეობას. საკეთებ ჩვენთვის. შეგიძლიათ მიღწევებზე მესაუბროთ? ჩვენ ბაღის თანამშრომლები ვართ. ყველა უფასოა. ეს არის ყველაზე მთავარი მშობლებისათვის.